ბრუნდით პირდაპირეთ ერში. კი. და არის სამშაბათი, არ არის ოთხშაბათი. ჩვენ ხელი 10 კვირ 10 ლაივის განმავლობაში და თვის შესაბამისად თუ კვირის ადამიანთა. ხო, 10. ხონდა გარკვეული ესეთი რაღაცა ფორმატი და ვალდებულება, რომ ოთხშაბათობით ეს ადამიანები და ზოგადად ერთში უნდა გქონ. ეხა გვინდა ოთხშაბათ გვექნება, გვინდა სამშაბათ, გვინდა ხუთშაბათ და როცა გვინდა გვექნება და ამიტომაც გვაქვს სამშაბათს კიდევ ერთხელ თემა. ერთში, ერთში. ლევანი ნინო წინვალე ოფთი ორჯონიკიძე ნათია დუმბაძე შვილი თავატარაფინე დუდუ შუთან ერთად დუდუსთან ერთად და განცა კილოსან კილოსონიძე კილოსონია ბა პროდიუსერი მოგესალმებით დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის დასრულდა ხო რაღაცა იფორული მომენტი ის აღელვება ის აჟიტირება რაც არის და ახლა უბრუნდებით ცხოვრების ჩვეულ რიტმს განსხვავება არის ერთი დასაჩუქრებულები უბრუნდებით ცხოვრების ახალ ეტაპს იწყებთ უფრო სწორედ. როგორი არის ეს ცხოვრების ახალი ეტაპი ერთ-ერთშის გარეშე? მე უკვე მენატრება ერთ-ერთის პროექტი. ცოტა მოვიწყინე. რა თქმა უნდა ძალიან კარგია საჩუქრები და ყველაფერი, მაგრამ მე კიდე სიამოვნებით გავაგრძელებდი მონაწილეობას ერთ-ერთში. არ დაიხარ. იმიტომ რომ მარტო ჩვენს კითხვა მენატრება განცა გენატრება. არა, მეტყობი იმიტომ რომ გუშინ მოვიწყინე. ძალიან მენატრებითო, ჯერ მე ვიწერა და მე მოგწერა ესე გვეუბნება რომ არ აღარ გვინდა არა და ვითომ მიტყვება არა და ზუსტად ვიცი რომ ძალიან მენატრები. ნუ მაგრამ ყველა დასვენება ხო გჭირდება ცოტა. არა, მენატრებასთან იმავე შემადგენლობით მენატრება და ის უმიდა რომ მესამე სეზონშიც ისევ ესენი იყო. აი მოკლედ აი ესევე. სანტა ბარბარა გააკეთეთ. სულ ყველაც ეტყობა. რა მოხდება შეიძლება სანამ ლაპარაკს გავაგზავნებთ მანამდე ნინო ძოწენიძეზე ვნახოთ სიუჟეტი ერთად და იმავე სეზონში დაგაკეთოთ. ეს ოთხშაბათს მეგა შოუ 1-1-ის მეორე სეზონი დასრულდა. ჩვენი მაყურებელი დამეთანხმება, რომ გამარჯვებულებს გრანდიოზული პრიზები გადაეცათ. პირველ ადგილზე გასულ ნინო ძოწელიძე სამშენებლო კომპანია ვერტექსმა გადასცა საცხოვრებელი ბინა. ჩვენ ახლა მოვედით ჭონქაძის 23 ნომერში, სადაც ნინო შუათხის გადამღებ ჯგუფთან ერთად პირველად ნახავს ახალსახალს. სათხარო შენი ახალი სახლი პირველად ჩვენთან ერთად მაგარი სახლია, კი, აბა რა. წავედით. ნინო 16 წელი ცხოვრობდი ნაქირავებს სახლში და ახლა შენ შენი საკუთარი სახლი გექნება. როგორი შეგრძნება ეს ელოდებოდი თუ არა? იცი რა ჯერ ესე ვერ ხვდები კიდე, მაგრამ ეს არის მართლა. ხო აი ხარ შევდივართ ალბათ უფრო ვიხვდები, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბედნიერება. ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან აუცილებელი რაღაც. მე ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ჯერ ერთი მოვიგე პროექტი. ეს ჩემთვის ძალიან დიდი წარმატებაა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ეს როცა ესეთ მაგარ კონკურსს მოიგებ, რაც არის ერთ-ერთი. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის GDS, იმიტომ რომ მე დამიძახეს ამ პროექტში თქვი უკვე 10-ჯერ, მაგრამ კიდევ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს არ მომწყინდება და არ მომბეზრდება და უდიდესი მადლობა კიდე აი ამ ყველაფრისთვის Vertex და GDS, რომ მე გამომეცა ბინა საჩუქრად, ესეთი მაგარი და კარგი. და მოკლედ დაგავიწყე შამპანურის წამომება. აუცილებლად გამოგვეყო. არა უშავს ეგ მაგის დრო იქნება. უფრო ისე სერიოზული სასმელების დრო იქნება. ფული არ გიწევს. ხო, კი, ვიცეს ამბულად. ახლა გავჩერდეთ და ყველა შევიდეთ მარჯვენა ფეხით. ხუში, კეთილი იყოს შენი ფეხი. აი ვერა მაგარია. გილოცანინა. ძალიან მაგარია. ამატებებს და არწმუნებული ვარ, ყველაფერი ეკრევა საუკეთესოდ მისმეტეს როცა ჩვენთან იცხოვრებ. ძალიან დიდი მადლობა ჩემო. ეს არის შენი ბინის შესახებ პატარ-პატარა ინფორმაციები, აუცილებლად გადახედე, გეცოდინება რა იქნება, როგორ იქნება და გისურვებთ ჩვენ უმრავლესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ Vertex და GDS ამ ყოველთვის. ნინო, თუ არ მოგიდგენია როგორ მოაწყობ შენ ახალ სახლს? იცი რა, დაახლოებით უკვე კი. ხედა? ხო, რაღაცებს ხედა, მაგრამ ეხლა უბრალოდ ესე არ ვიცი, მაგრამ ძალიან ლამაზია ქაობა, არის ლამაზის ხედი და აი რა ვიცი, ძალიან მაგარი ბინა, აი ალბათ ვერც ვიოცნებებდი. კიდევ უნდა კითხო, როგორია შეგრძნება, როცა შენ საკუთარ სახლში 16 წლის შემდეგ შემოდგი პირველად ფეხი? ძალიან მაგარი შეგრძნებაა, მაგრამ როცა დავასვენებ, ალბათ უფრო მაგარი შეგრძნება მე რა იქნება, რომ შემოვალ და ერთად მეგობრები, თქვენ GDS-თან ერთად და თქვენთან ერთად. ძალიან გამიხარდა ეს ფაქტი, ის რომ გავიგე და 16 წლის შემდეგ ნინოს ექნება საკუთარი სახლი. ეს იყო აი ყველაზე დიდი პლუსი, ასე ვთქვა ჩვენთვის, რომ ანუ იმ ადამიანს მიოჩით მინას, რომ ნამდვილად ჭირდებოდა და ნამდვილად უნდა და მისთვის მნიშვნელოვანი იყო ეს ფაქტი. ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფერს, ჩემი სიხარულით.
ყველა ძალიან ბედნიერები ვართ და ძალიან გვხარია ყველა. ჩვენ იმ საღამოზე ამოვედით აქ და გავხსენით შამპანიურები და რა ვიცი, დავდოთ მართალია თვითონ აქ არიყო, მაგრამ მეგობრებმა ნამდვილად არ იმოსკენით, რომ გვენ არ გვინდოდა, რომ გვენახა ნამდვილად რომელი სახლი იყო და რა იყო და ძალიან გვხარია ყველა. მთელი სამეგობრო, აი არ უთნა ძალიან ბევრი მეგობარი ყავს და ყველას გული შეტკივა ნინოზე და 16 წელი დინ არ ქონდა და აი ყველანი ცარყოფს დაწყებიდანვე ვამესიჯებდით, აი არ ზოგავდით არაფერს. და გვინდოდა რომ დეკემბერში ნინოსთან სახლში სტორად მესულიყავით და აი ესე მინდა მიულოცოთ და GDS მინდა კიდე ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო რომ ნინოს ახლა აი ამ ხელა წარმოთქვა მოგდანა მისმა პროექტმა. ჩვენი კომპანია ვერტაქსე გამარჯვებულ გადაცემს ფინანს ელიტარულ საცხოვრებელ კომპლექსში მთაწმინდა როელ აპარტმენტს. ეს არის აბსოლუტურად უნიკალური პროექტი, სადაც მაქსიმალურად გათვალისწინებულია თითოეული მაცხოვრის სურვილი, რადგან ყველა ვაძლევთ საშუალებას თავისუფალი გეგმარების. ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეულ მათგანს საბოლოო ჯამში ექნება ყველაზე კომფორტული, ყველაზე დაცული, ყველაზე მყუდრო და ევროსტანდარტებით დაშენებული საცხოვრებელი გარემო. რაც სრულყოფილს გახდის მათი ცხოვრების ყოველ წუთს, როგორც კი ფეხს შემოდგამენ თავიანთი კუთვნილი სახლის თუ კომპლექსის ტერიტორიაზე. ჩვენი კომპლექსი გამორჩეულია საუცხოო ხედებით და წამყვან დიზაინებს მიერ დაგეგმარებული მოსასვენებელი ბაღით, რომელიც აბსოლუტურად იზოლირებული და უსაფრთხოა, როგორც ბავშვებისთვის, ისე უფროსებისთვის. ასე რომ, ნამდვილად ულოცავთ ნინოს, რომ დეკემბრის ბოლოს გახდება ჩვენი სრულყოფილი სამყაროს ნაწილი, უსურვებს წარმატებას და წინსვლას ცხოვრებაში. ბევრჯერ უთხარი უკვე, მაგრამ კიდე ეხა მოგიტანდები. რა ვიცი, ეს მართლა უდესი საჩქარია და მართლა ვერც იოცხებს და ადამიანი. მადლობა ვერტექს და GDS. დუმბო უხდის ძალიან დიდ მადლობას ჰონდას. მაგარი მანქანებს და ესენა მოტორის წარმომადგენელს, აი ესე მახსოვს კარგად, იმიტომ რომ ვიყავი მე მათთან და მე მგონი არა, ძალიან მაგარი საჩქარი მივიღე და ძალიან დიდი მადლობა კაფელის სახლს, ძალიან დიდი მადლობა სათავო კომპანია კართუს. აჰა. ძალიან დიდი მადლობა. ოი, შენ ბევრი უნდა ჩამოთავო. რა? ხეთო შეგრაცხები საჩუქრები. მოხდები როგორია შენი საჩუქრები? დაიწყო და 15 წუთი. არა, საით გაგიწევია. კუნძულ როდოსზე. პირველ აგვისტოს და ყოველს. მიიღე მონაწილეობა კეუფები რომ მიიღე. მაგარი იყო ფინალის ბოლო ბლოკი რა, როცა რადგანაც გამარჯვებულებზე საუბარი და დაჯილდოვებაზე. იცით რომ ეს სია მოგდის ვის აჯილდოვებს ფავორიტებია. ის მთელი ლაივების განმავლობაში ყველა თავის ფავორიტს ავლენდა, მაგრამ ფინალზე ძალიან ბევრი პრიზი შემოგვივიდა, იმიტომ რომ ყოველას მოუნდა კიდევ რაღაც დამატებითი პრიზები. კომპანია ყაზბეგიც ვიცი, რომ იყო დუტას. ანუ რომელიც ისეც ხარდაჭერი იყო, მაგალითად ყაზბეგი, მაგრამ არაწესებდა ყოველ ლაივზე პრიზს, გამარაგებდა თქვა ცივიჩაით, მაგრამ გადაწყვიტა რომ ფინალზე რაღაც საჩუქარი გაეკეთებინა. ცივიჩაი იყო. და ნუ ეს ნუსხა არის რაღაცა რაოდენობის ვერ აღიღწევთ რამდენის, ნახეთ ალბათ მე ყოველ ლაივის დროს ძალიან ბევრი პრიზი. და ფავორიტებზე შეხეთშორის თავს იკავებდნენ წინასწარ ვეთქვათ და თქვათ სცენაში შეგვეტანა წინასწარ თქვათ ვის გადაეცემა. და ამიტომ ვიცით რომ კომპანიის წარმომადგენელი ამოვა სცენაზე თავის ფავორიტს გადასცემს პრიზს და ეს არავინ არ იცოდა იმ წარმომადგენლის გარდა. იმ მომენტამდე, კონკრეტულ დაჯილდოების მომენტამდე და ესე იგი უკვე ეს პროცენტები ხო ცნობილია დაახლოებით, ხო? უკვე ხვდებით ვინ ხდება გამარჯვებული, ვინ არის მოწინავე პოზიციებზე და ნუ ესა ოთხივე პრინციპში გამარჯვებულია და ეხა მიდის საჩუქრების გადაცემა და ესე იგი ქეთი ორჯონიკიძის სახელი და გვარი იმდენჯერ გამოცხადდა ქეთისთან იმდენჯერ წამოვიდა სხვადასხვა სპონსორი და იმდენჯერ წამოდგა და იმდენი პრიზით იყო რომ ბოლოს ვიზახოდით რომ
ფინალშია ამდენ პრიზი იღებს, სადმე აქვს რა ხდება, კიდევ ქეთიორჯენი, კიდევ ქეთიორჯენი კიდე და ეხლა ამ ემოციებზე უკვე თვითონ უკვე სამჯერად ქეთიორჯენი კიდე დასახლა. თან გითხარ ალბათ მიიღარ და რა ქეთიორჯენი დიდი სამოგზაუროდ 10000 ცალკე და საზღვაო 10000 გადაკეცა ჯიბეში ჩავიდა და სამოგზაუროდ 10000 არ გადაკეცა ბარაცი არა გვაქვს ვიცი საკონტროლებს ჩემს ტრანზაქციებს და მე მომდის ყველა ტრანზაქცია რომ უზრუნველად ახარჯოს. ხო, ხო და მაჩა და სადღაც ვიყავი გაჩერებული მადლობებზე და ადამიანთან. მიდიხარ კონძულზე. ხო, კარგი, მე ჯერ ასევე ოლიმპიურ კომიტეტს დიდი მადლობა გადავხარდოთ აუცილებლად საკამავისულს. ხო, მივიდივარ კონძულზე, როდოსზე, საბერძნეთის, სადღაც ალბათ პირველ აგვისტოს. ვაიმე და კარგი. ძალიან ბევრი ადამიანი მიპაჭუნებს თვალებს გარშემო თუ ვის წავიყვან, მაგრამ ჯერ გადაწყვეტილი. რამდენი კაცი საყვარელია? ანუ სავარაუდოდ ალბათ ვინც ხელმძღვანელობდა ჩემს კონკურსს იმ ადამიანს, მაინც აი გიპაჭუნებდა კიდე. პატივს. ვინ არის? შენ შენი 20000 ის კენა პაჭუნე თვალებს. შენ შენ ქეთი მორჩეს და მე შენ 20000-ად შე. ხო. ხო და მოკლედ, ნუ, კარგად დავისვენებ, ჩამოვალ და გახარბევთ. დასასვენებელი ფულის უკვე არის ბარათზე. ხო, პრინციპში არ მგონი ერთ ფული დამჭირდეს, იმიტომ რომ ყველანაირი პირობა არის უკვე შექმნილი იმისთვის და ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ საერთოდ ძალიან ცირე დახარჯებული დამჭირდეს. ხო, პრინციპში რა ვიცი, რაც დავიღალე, ძალიან კარგად ამოვიღებ ამ დასვენებას. აი, ძალიან ლევანს შეიძლება მოფიქრებული შემარ. შეიძლება დაიჯერო 20000. ხო, ის ნამდვილად არ მოფიქრებული. ჯერჯერობით არ მინტერესდები ამ თანხით, მითხრათ, მაგრამ მიხარია, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრი შესაძლებლობაა. და რა ვიცი, დიდ მადლობას გადავცემ ანაკს აქედან შორიდან კიდევ ერთხელ და რა ვიცი ხშირად არ ხდება ალბათ დილით რო იგუძებ და სამ ციფრიანი ჯარიცხული თანხა ტელეფონზე ხდება SMS-ად, ამიტომ ძალიან კარგია და მიხარია და კიდევ ერთხელ ციფრიანი, ხო 4-0-იანი 0-იანი, არა მე ეს ხო არა უშ საკეთემა არის საკეთემა ტრანზაქციები უკეთეს საკმაოდ გვალი და კარგი სუპერ ძალიან კარგი არის სუპერცი და ჩვენ კი ვნახეთ დუმბოს მანქანა მაგრამ არ ვიცი რამდენად მაყურებელმა იცის ხო მე ხო შორს გადავდოთ დადის დუმბო უკვე ქალაქში ამიტომ ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. მე მგონი ბოლო ჯერ მოგიწია დღეს ამ ავტომობილის მართვა. მე მგონი როგორ შეველევი, მაგრამ როგორ ვერ შეველევი, ესეთი ძირფასი მანქანა მელოდება იქ. მომდივარ. აი, ესეთ რაღაცას არ ველოდებოდი ნამდვილად. მე მეკონა რომ ან მესამეზე და ან მეოთხე ადგილზე გავიდოდი და აი მეორე ადგილზე გავედი და ეს ჩემი საჩუქი, ეს არის ჩემი. კეთილი იყოს შენი ფეხი. კეთილი იყოს ჩემი ფეხი, მარჯვენა ფეხით ჩავჯექი. ვიხარ დღეს საჭეს თანახალ მანქანაში? პირველად ვზივარ მარცლა და აი ხო ხედავ ნახე როგორი ახალია პარკების არ მომიწვია, ჯერ ვერაფერ ვერ მოვასწარი, ესეთი ეიფორი ის ვარ, ემოციებში ვარ და რაღაცა ძალიან მაგრაზარდი საერთოდ. აა შვენ მიბაცვეთ, მაგრამ ჯერ არა იქ რა ვალთ იმ გზაზე ცოტა შეგაშენოთ, არა? მე არ შემეშინდება შეგიძლიათ. არ ვიცი, მე ცხოვრებაში პირველად მივიღე ესეთი საჩუქარი. არასდროს ესეთი ძვირფასი ნივთი ჩემთვის არ უფიქებია. ასე რომ ძალიან გახარებული ვარ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში GDS პროდიუსერებს, საერთოდ რომ დამეძახეს ამ გადაცემაში, რომ გამხადეს ესეთი ბედნიერი, არა მარტო ამ საჩუქარზე ვლაპარაკობ, საერთოდ გადაცემაში, უმაგრეს გადაცემაში მოუხდი ჩემი აზრით. ჩემი აზრი არ არის ეს მხოლოდ და უდიდესი გამოცდილება მივიღე. ძალიან ბედნიერი ვიყავი, ბევრი სიამოვნება მივიღე სცენაზე. და ამ ყველაფერთან ერთად კიდევ აი ეს სიამოვნება, რომელშიც ჩვენ ახლა ვზივართ. ძალიან მაგარი მანქანა, რაღაცა მართლა მომეწონა. დუმბო, როგორ აპირებ ცხოვრების გაგრძელება სამხელა გამარჯვების შემდეგ? ან სცენაზე უნდა იყო, რა თქმა უნდა, კი. ხუთი წლიდან ვდავარ სცენაზე და ნუ ეს აქტიურად ახლა
აი ამ პროექტის მერე ალბათ უფრო აქტიური ვიქნები და ჩავწერ ბევრ ახალ კარგ სიმღერას და იმედი მაქვს რომ ექნება ძალიან ბევრი კონცერტები რომელიც მე ძალიან მიყვარს და არ მოვძებნები ერთი სიტყვით. მოდი ახლა მითხარი შენ გეგმებზე, იმიტომ რომ მე ვიცი რომ დიდი გეგმები გაქვს. იცი რა, ჩემი აზრით, ჩემ ძველ მანქანას დავემშვიდობები. ალბათ, არ ვიცი, ჯერ არ გადამეწყვეტე, იმიტომ რომ მგონია რომ ისევ 4 შაბათია, ვერ გამოვედი ჯერ ფინალით. ისე ვერიჯერებ რომ ეს შენია ჯერ. აი მე ვერა. იმიტომ რომ მართლა ძალიან ჰონდას სენა მოტორს დიდი მადლობა ესეთი მაგარი საჩუქრისთვის. ალბათ გავყიდი ჩემს ძველ მანქანას. აუცილებლად უნდა თქვა რატომ ყიდი, რა საპირე. გეგმები მაქვს. მინდა რომ მოვიარო ევროპა ჩემს საყვარელ მეუღლესთან ერთად. და ბევრი ქვეყანა ვნახო და ალბათ ამისთვის დამჭირდება ბევრი ფული. ასე რომ ამ მანქანას საფრთხე არ ემუქრება. ჩემი ძველი მანქანა სამწუხაროდ ოცოდა დაიხიდა. ხა ჩავწე მე სიმღერა, რომელმაც მომიტანა ყველაზე დიდი წარმატება, ყველაზე მაღალი ქულები და საერთოდ აღიარება, რომ მე ვყოფი ვარ კარგი მომხელალი. Rien de rien. Non, je ne regrette rien. Edith Piaf ამბობს, რომ მე არაფერს არ ვნანობ, ანუ ამ სიტყვაში. ტექსტია ესეთი. ცხოვრებაში არაფერს არ ვნანობ, რაც გამიკეთებიაო. სუდიც და კარგიც, არაფერს არ ვნანობ. კვანცა, გადაცემის დასასრულს მე მინდა შენ დაგითმო ეს დრო და კითხო ესეთი. გვიმღერო ერთ-ერთი მაიკლ ჯექსონი. არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ მე მინდა და იმის თქმა, რომ გარდა იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც არხზე არსებობს ესეთი მეგა შოუები, სწორედ ესეთი სპონსორები განაპირობებენ ხოლმე გარკვეულწილად მუხტს და აი რაღაცა შემართებას მონაწილეებისას. ენთუზიაზმი, ხო, რატომ უნდა შეასრულო ესა თუ ის სიმღერა კარგად, იმიტომ რომ მოიგო ესა თუ ის ძალიან მნიშვნელოვანი პრიზი. თუ აპირებთ, ზოგადად არხი თუ აპირებს სამომავლოდ თანამშრომლობის გაგრძელებას აი ამ სპონსორებთან, თუ იგეგმება ახალი სეზონი და რამე ახალი პროექტები, სადაც ითანამშრომლებთ კვლავ ესეთი მნიშვნელოვანი მსუყე საჩუქრებით. რა შეეხება აპირებს თუ არა არხი სპონსორებთან თანამშრომლობას, ეს ჩემი კომპეტენცია არ არის, ეს კომერციული დეპარტამენტის გადასაწყვეტია. რა შეეხება სპონსორების არსებობას შოუში ზოგადად, ამას მივესალმები, იმიტომ რომ мотивация ადამიანისთვის ერთ-ერთი მთავარი რამ არის ცხოვრებაში და თუ კი ის გადაწყვეტს სადღაც მიიღოს მონაწილეობა იმისთვის რომ რაღაცა დაამტკიცოს, მას ჭირდება რამდენიმე რამ ცხოვრებაში და мотиваცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. мотиваცია იმისთვის რომ უბრალოდ დაამტკიცოს რომ არის კარგი მომღერალი კონკრეტულ შემთხვევაში, არიან ის ადამიანები ვისაც აქვთ პრეტენზია იდგნენ სცენაზე და 4 ფინალისტი ამას აქტიურად აკეთებს დღეს უკვე და მათ შეძლეს ამ პროექტის სწავლობაში კიდევ ერთხელ თქვან ხმამაღლა რომ აი მე ვარ ნათია დუმბაძე, მე ვარ ქეთი ორჯონიკიძე, მე ვარ ნინო წაწენძე, მე ვარ ლევან მასპინძელაშვილი, ანუ ჩვენ ვართ მომღერლები და ჩვენ ეს შეგვიძლია. მათ ძალიან რთული გამოცდა გაიარეს და ეს არ არის უბრალოდ კონკურსი, რომელშიც ისინი თავის ვოკალურ მონაცემს გამომშვენებდნენ. ისინი გაიზარდნენ სხვადასხვა ასპექტებში. მე მათ ყველას დამოუკიდებლად ცალ-ცალკე ვიცნობდი როგორც მომღერალს, სხვადასხვა შოუებიდან, სხვადასხვა კონკურსებიდან, ისე უბრალოდ თქვათ, სხვადასხვა კონცერტებიდან, ხო, რადიოდან თუნდაც. ამ 10 კვირის განმავლობაში, რომელიც თქვათ მაყურებელმა ნახა 10 კვირა და მანამდე კიდე ალბათ მაგდენივე დრო, სადაც მოსამზადებელი პერიოდი იყო, მე შეიძლება ითქვას, მე თვითონაც გაუგნებული ვარ მათი ასე თქვათ ნიჭით და უნარით გარდასახვისა, იმიტომ რომ ეს ყველაზე ერთ-ერთი მთავარია არტისტისთვის, მომღერლისთვის, რომელიც სცენაზე დგას. ჩვენ გამოვიარეთ დიდი პერიოდი ამ საესტრადო ხელოვნებისა საქართველოში და სცენაზე დგომა, გარდასახვა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის სწორედ ჩვენთვის საქართველოს
ხოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ გარდასახვას და შოუს მიჩვეულების სცენაზე, ჩვენ ვართ მიჩვეულები, გამოვლილები, ვთქვათ, აი, დაწყებული, ისევე როგორც ვთქვათ, დასავლეთში ხო შნორიან მიკროფონს და მე ეს შნორიან მიკროფონი საზღვარგარეთ გადაიქცა უკვე იმ რაღაც ოქროსფერ მიკროფონად, მაგრამ მას დაემატა თან უკან ბექგრაუნდად შოუ. შოუ, რომელიც საქართველოში არ დაგვემატა. მე ვთვლი, რომ GDS-ი და პროექტი ერთ-ერთი ერთადერთია ჯერჯერობით საქართველოში, რომელმაც ეს შოუ დაანახა, პერფორმანსი როგორი უნდა იყოს, თქვა საქართველოშიც. მიუხედავად იმისა, რომ ქავერებზია დაყრდნობილი ეს შოუ და ჩვენ არ ვაკეთებთ, თქვა, ახალ სიმღერებს და ვაკეთებთ სოფლიო ჰიტებს, შოუ ბიზნესის წარმომადგენლების გარდასახვას, მაინც ჩვენ მივეცით ჩვენ წარმომადგენლებს საშუალება ეგრძნოთ თავი აი ამ ამპლუაში. და დღეს უკვე, როდესაც თქვა, ტელევიზორს ვრთავდა რომელიმე შოუს უყურებ და რომელიმე გამომსვლელს უყურებ, რომელიც ქავერს მღერის, თუ კი ის არ არის გარდასახული და მეიქაფებული და თუ მაგას ბექგრაუნდად არ აქვს ის მოცეკვავეები, რომელიც ჩვენ ყავს, მე უკვე ცოტა მეღარიბება ცოტა. ავწიეთ ნამდვილად ამასა და ვთვლი, რომ ეს იყო თქვენთვის ძალიან დიდი რამ ამ პროექტში ყოფნა. მე ამას ხმამაღლა ვამბობ, არა დამოუკიდებლად ამათგან, ვიცი ამათი მოსაზრებათ ამ ყველაფერზე და მე მიხარია, რომ ეს ის შემადგენლობა იყო, რომელმაც კიდევ ერთხელ შეგვაძლებინა ის, რომ პროექტი გამოსულიყო, იმიტომ რომ მონაწილეებზია მეტწილად დამოკიდებული, როგორი იქნება შოუ. მადლობა, რა თქმა უნდა, სპონსორებს, რომლებიც შემოგვიერთდნენ და იყვნენ პირველი დღიდან ჩვენთან ერთად, რომლებიც აი ამ მოტივაციას უზრდიდნენ და ასე ვთქვათ, სტიმულს აძლევდნენ მონაწილეებს ყოველ წამს და ეს უფრო გამოჩნდა ბოლოსკენ, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ არასოდეს არ უკითხავთ სვლელობისას, აი ხა პრიზებზე დიდად საუბარი არც იყო ხოლმე, მაგრამ ბოლოსკენ უკვე აი მერვე ლაივზე და უკვე ნახევარ ფინალისკენ უკვე წამოვიდა, რა თქმა უნდა, ფიქრი იმაზე, რომ ხო, აი ძალიან მაგარი პრიზებია, რა თქმა უნდა, და აქვე სიამაყით შეგვიძლია GDS-ელებს ვთქვათ, რომ ამ პროექტში ყველაზე მაგარი პრიზები იყო, რაც კი საერთოდ ქართულ ტელესივრცეში რომელიმე შოუში ყოფილა და ამაზე ვერავინ ვერ შემედავება, იმიტომ რომ ყველა უყურებს ტელევიზორს და იცის რა პრიზები რიგდება და რა პრიზებია. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უხვი და ყველაზე მრავალფეროვანი პრიზებით სავსე დაჯილდოების, ასე ვთქვათ, ბოლო მომენტი, ეს ცერემონიალს ვარქმევთ ჩვენ. ასე რომ ვითანამშრომლობთ ალბათ სპონსორებთანაც, ეს უფრო კომერციული დეპარტამენტის, ასე ვთქვათ, სფეროა, მაგრამ მე დიდი სიამოვნებით გავაკეთებ დღესვე ალბათ მესამე სეზონს მართლა, ეს უკვე ხუმრობის გარეშე. ეს რამე სტრატეგია უკვე? სტრატეგია აქ არ არის, მიზანიც აქ მხოლოდ მხოლოდ ერთია, აქ სტილი არ იცვლება და თემა ერთია და ბიბლია არ იცვლება. უბრალოდ მართლა შემადგენლობა სხვა იქნება. ახალი სეზონიდან განსხვავებით. ახალი სეზონიდან ალბათ სავარაუდოდ შემოდგომის სეზონზე, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ეს ის პროექტია, რომელიც ხალხს ჭირდება. ეს არის გასართობის სახის ყველაზე ჰეპი პროექტი, რომელიც ჭირდება უბრალოდ მაყურებელს. და ხალხისთვის ძალიან კარგი აქცენტი განსხვავებით. და როდესაც არის აქვს საშუალება და ნაყიდი აქვს ეს პროექტი ენდემოლისგან, მე მგონი ეს შანსი არ უნდა გაუშვას ხელიდან, რომ გააკეთოს ეს პროექტი. თუმცა ჩვენ ეს შემადგენლობა ოთხშაბათობით მოგვენატრება ხოლმე. და ჩვენ მეგონი საბოლოოდ ვართ რაღაც GDS-ში ამ მე-11 ლაივია. ძალიან დიდი მადლობა. მეც მინდა მადლობა ვუთხრა GDS პირადად გვანცას, იმიტომ რომ დამიწახა ამ პროექტში. ყველას მეიქაპი აქვს, მარტო ჩვენ ხო არ ვიყავით, აქ მუშაობდა უამრავი სტაფი, უძლიერესი ესეთი პროფესიონალები, ვინც ჩვენზე იყვნენ გადაყოლილები, აი თავიდან ფეხებამდე გვიწყობდნენ ხელს, რომ ჩვენ ყოფილიყავით ძალიან კარგები. და მადლობა ყველას. ეხლა ცალცალკე ვერ, აი აჩიკოს ოლოღაშვილს, რავი, ყველა ცეკვა, მეიქაპი, რავი, პროდიუსერები და რავი, GDS და ამ მაგარ პროექტს, რა მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მაგარი პროექტია საქართველოში და უნდა იყოს ყოველთვის. დიდი მადლობა თქვენ წარმატებით იყო მეორე სეზონი. წარმატებული. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მაგარი პროექტია. გვანცაკელოდებით სექტემბრიდან ახალი სეზონიდან ჩვენ. საინტერესო მომენტია. თუ არ მოგაბეზრეთ. იცი რა, გვანცა ჩვენი გადაცემის მართლა განუყოფელი ნაწილიც გახდა ერთ-ერთი, გარდა იმისა, რომ ყოველ დაგვაყვება ნამდვილად ტელევიზია. ეხა ის ყოველ დაგვაყვება მზადება როგორ მიდის შემდეგი სეზონი. უჩაბათით უნდა ამოვავს. მითი აფსებ. შენი იმედი გახშევია, რომ ისევ თქვენი. გამაკვირაცე გადაანაწილა გამაკვირა პირადი გადაცემის პრეროგატივა არსებობენ ეგეთი გადაცემები ყო ძალიან გვანც არის ძალიან მაგარი პროდიუსერი ახლა ანუ ეს ძველი ისტორია ზუსტად იცოდა რა როგორ რატო აი ნინო ესე აი რაღაც დავშ რაღაც აი ესე რატო
ესე არის საჭირო, მაგრამ всё. და ზუსტად ვიცოდი, რომ ეს იყო მართლა საჭირო, ესე იმიტომ რომ კომპეტენტური ადამიანია. ნამდვილად. დიდი მადლობა ყურებო უადგეს. მართლა იმ არ დამავიწყდება პირველ სეზონზეც, მეორე სეზონზეც. წელს განსაკუთრებით ამ სეზონზე, იმიტომ რომ ეთყობა ჩვენს კარგად მივხვდით რას ნიშნავს ეს პროექტი. კარგად ჩვენს აქტიურად ვიყავით ჩართული. მოუჭექით თქვენს უკვე ძალიან ჩაერთეთ ისე რომ სტუდიაშიც მოდიოდი და უყურებდით ამ ყველაფერს. ასე რომ მადლობა იმისთვის, რომ ესე აშუქებთ ამ ყველაფერს, ხარში უდგახართ, გულშემატკივრობთ, ყავთ თქვენი ფავორიტები და მესიჯებთ და დიდი მადლობა შუადღეს ამ. ეცერდა და დავიდა სანამ. ყველა მე, ყველა მე.